თბილისში ღამის ავტობუსები გაუქმდა მერიამ 4 წლის წინ ღამის ეკონომიკის პროექტის ფარგლებში ამოქმედებული საპილოტე პროექტი გააჩერა. ღამის ავტობუსებისთვის ადგილი არც პოსტპანდემიურ რეალობაში მოიძებნა. არ განახლებულა არც ღამის ეკონომიკის სტრატეგია, რომელიც 2018 წელს თბილისის მერიის მხრიდან ამოქმედებულმა სამსახურმა შეიმუშავა და რომელიც პანდემიის დროს არარელევანტური გახდა. როგორია ქვეყანაში ღამის ეკონომიკის ინდუსტრიაში ჩართული ბიზნესის ფინანსური მაჩვენებლები და კარგავს თუ არა თბილისი იმ სტატუსს, რითაც რამდენიმე წლის წინ ვამაყობდით? ანუკა ჯოხაძე გვერდება კერძო სექტორის შეფასებებით. ანუკა, მოგესალმები, გისმენთ. ბექა, კარგად გვახსოვს პანდემიური ორი წელი და ღამის კლუბების არაერთი პროტესტი. პროტესტი მთავრობის არათანმიმდევრული პოლიტიკის მიმართ, რომელმაც მათი საქმიანობა დააზარალა და განვითარების ტემპი შეანელა. პანდემიამ ამ სექტორშიც ბევრი რამ შეცვალა, ბაზარს არაერთი მონაწილე გამოაკლდა. თუმცა, როგორც ბიზნესის წარმომადგენლები დღეს გუყვებიან, კრიზისიდან გამოსვლის ეტაპზე არიან. თუმცა, გარემო შეცვლილია. გაზრდილი კომუნალური გადასახადები და მაღალი ინფლაცია დღეს მათთვის მთავარი გამოწვევაა. უფრო მეტიც, კერძო სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, რომ თუ ინფლაციური პროცესები არ შენელდა და მომხმარებლების მწირილ თუნარიანობა არ გაიზარდა, გართობის ბიზნესი განწირულია. კრიზისიდან ნელ-ნელა გამოვდივართ, მაგრამ ზოგადად ქვეყანაში თუ არ შეიცვალა ფონი და რაღაცნაირად ვთქვათ, არ გაჩერდა ეს ფასების მატება, თუ არ გაიზარდა ვთქვათ შემოსავალი თითოეული მოქალაქის, რა თქმა უნდა, არა მარტო ღამის ცხოვრებას ყველა ვთქვათ ესეთ გასართობ ბიზნეს და ვთქვათ დასასვენებელ ბიზნეს დაარტყავს. ფინანსური გამოწვევები დღესდღეობით უფრო მეტი გვაქვს, ვიდრე ჰქონდა 2020 წლამდე, იმიტომ რომ ვთქვათ კომუნალურებთან დაკავშირებითაც იურიდიულ პირებს საოცრად გაეზარდათ გადასახადი. ეს კიდევ ერთი დამამძიმებელი ნაწილი არის ჩვენ შემთხვევაში. სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, რომ დღეს დედაქალაქში და არა მარტო მათი ინდუსტრიის განვითარების საერთო ხედვა არ არსებობს. პროექტი ღამის ეკონომიკა, რომელიც თბილისის მერიამ 2018 წელს დაიწყო, მათი თქმით საბოლოოდ უშედეგო აღმოჩნდა. ბიზნესი ამბობს, რომ ინდუსტრიამ, რომელიც არაერთი ტურისტის მოზიდვას წლების განმავლობაში ახერხებდა, განვითარების ტემპი დაკარგა. უმოქმედობას თავისი შედეგი ჰქონდა. თბილისმა თქვათ რაღაცა დაკარგასავით სტატუსი ის, რასაც ვიძახდით, რომ თბილისი არის ახალი ბერლინი და ასე შემდეგ. ღამის ეკონომიკის პროექტი საერთოდ გაჩერებული არის და დაიხურა, ანუ რაღაცა თავიდან თავ რაღაცა კვლევებით დაიწყეს, 1-2 წელი რაღაცა კვლევებს აკეთებენ, ერთი ავტობუსი დაამატეს, მერე ეს ავტობუსი მოხსნეს. თბილისის მერიის მხრიდან დახმარება არის ფრაგმენტული, არ არსებობს კონკრეტული პოლიტიკა, ვთქვათ, აი ამ მიმართულებით. კარგი იქნებოდა ისევ აღნიშნავ, რომ ვთქვათ, საგადასახადო ნაწილში გარკვეული შეღავათები დაწესდეს ამ ინდუსტრიისთვის. ღამის კლუბებმა და ბარებმა პანდემიის დროს თბილისის მერიისგან დახმარება მიიღეს, თუმცა მიღმა ამ დახმარებისა თავად პროექტს, რომელიც კალაძის გუნდის ინიციატივა იყო, სხვა ხელშესახები შედეგი ინდუსტრიისთვის არ ქონია. კლუბ ხიდის წარმომადგენელი პროექტის ფარგლებში ამოქმედებული ღამის ავტობუსის პროექტს იხსენებს, რომელსაც კლუბ ხიდთან ერთხელაც არჩეულია. მისი თქმით, ქალაქს, რომელსაც ღამის ცხოვრებაზე პრეტენზია აქვს, სჭირდება ღამის ტრანსპორტი. კითხვები დავსვით თბილისის მერთანაც, რომელიც ამბობს, რომ ღამის ავტობუსი პანდემიის დროს დაწესებული შეზღუდვების გამო გაუქმდა, თუმცა პოსტპანდემიური ლოპეში ავტობუსის ხაზის აღდგენა მაინც არ მომხდარა. ამ კუთხით არსებულ გეგმებზე კალაძე BMG-სთან ამ ეტაპზე არ საუბრობს. არა, აღარ დადის. არა, გაამართლა, უბრალოდ პანდემიის პირობებში თქვენ იცით, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი საერთოდ აკრძალული იყო და ხალხი ვერ სარგებლობდა, შესაბამისად ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული, ვერ დარჩებოდა მხოლოდ ღამის ეკონომიკის პირობებში ღამის ავტობუსი და იქნა მოხსნა. კლუბთან ფაქტობრივად ავტობუს არ ჩამოულია იმ პერიოდშიც, როცა აქტიურად იყო, ვთქვათ, მეტნაკლებად ჩართული. ზოგადად ქალაქს, რომელსაც პრეტენზია აქვს, რომ სიცოცხლით სავსე არის, ძალიან ჭირდება, რომ ღამის ნაწილში ქონდეს საზოგადოებრივი ტრანსპორტის მომსახურება. აყურებელს შევახსენებ, რომ პროექტი ღამის ეკონომიკა თბილისის მერიამ 2018 წელს დაიწყო. პროექტის მენეჯერი სერგი გვარჯალაძე იყო. 2018 წლის 21 სექტემბერს თბილისის მერიის ღამის ეკონომიკის პროექტის ფარგლებში ღამის ავტობუსი ამოქმედა, რომელიც ყოველ პარასკევსა და შაბათს ღამეს დილის 6 საათამდე მეტროსადგურ ახმეტელის თეატრიდან ვარკეთილამდე მოძრაობდა. როგორც მაშინ თბილისის მერიაში აცხადებდნენ, პროექტის საპილოტო იყო, თუმცა სამთვეში ახალი მარშრუტების დამატებაც იგეგმებოდა. პროექტი 2020 წელს მისმა მენეჯერმაც დატოვა და საბოლოოდ ამიმართულებით მუშაობა შეწყდა. ღამის ეკონომიკა კი ბიზნესის ამარა დარჩა. მადლობა, ეს ანუკა ჯოხაძე.